Ürçmide Nikolozi Sakhelobis tazarşi saqovelta ojuris tsera gaimarta juari 90 qilma traditsiebis sruli datsvit. Daitsera tazarşi sini choxosnebma miatsiles tseremonialis dasrulebis shemdeki juar datserilma qilebma mraval shamieris fonze khanchilebis kvesh gaemoiares saqovelta ojuris tseris traditsias saputzoli sakartvelos katolikos patriarkis Ilia Meoris lotsva qurtqevit da choxosanta sazogadoebis iniciativit 2016 cels chaiqara amqnis განმავლობაში ჯვარი 4000-მდე წყვილმა დაიწერა. Patriarkos Çoxosanta Sazogadoebis iniciativit tavdeba saqovelthao juris tserebi, es aris patriarkis kurtkhvit, ratkma unda, da uke 2016 წლიდან არის ეს juris tserebi, Gorshi meotxet tardeba uke sul 119-ma წვილმა დაიწერა ჯვარი საქართველოს მასშტაბით, 4000-მდე წვილმა დაიწერა უკვე ჯვარი ამ საყოველთაო juris tserebit, დღეს 4 წვილი დაიწერს ჯვარს და ეს juris tsera tardeba ძველი ქართული ტრადიციის ციების სრული დაცვით შეაცილებენ წვილებს ჩოხოსნები დასრულების ჯურისწერის დასრულების შემდეგ გამოივლიან ხანჯლების ქვეშ მრავალჟამიერის ფონზე რა თქმა უნდა. Რა ქორწილი გქონდათ? მაშინ პატარები ვიყავი 18 წლის, 20 წლის და გაგვაგზავნეს შუაზიაში. Ბუდაპეშტია. ხო და ვერ მოვასწარი ჯურისწერა და მე იყო ბავშვები, მე რაღაცა, მე სამსახური, მე ის და მე შვილიშვილები და ეხლა ამ ეკლესიაში რომ დავდიოდი, წავიკითხე რომ სათადარიგო ის იყო და გადავწყვიტე რომ დაურეკე რომ მოდი მეთქი ჩემ შულს აქვს მეთქი ჯურისწერა და ჩამოვიდა. ხო და ასე დავიწერე ჩვენი.